21 მარტს რადიო ჰოლდინგ ფორტუნას დიანა დიმიტრაძე ისტუმრა, რომელმაც ჰოლდინგში შემავალი 4-ვე რადიო სადგური დაათვალიერა და DJ-ის პულტთანაც მოკალათდა. როგორც აღმოჩნდა, 21 წლის დაუნის სინდრომის მქონე დიანა მსახიობია, რომელსაც ძალიან უყვარს ცეკვა და სიმღერა. ამას მისი სტუმრობისასაც მიუხვდით, როცა ამღერდა და ჩვენთვის აჭარული ციცეკვა. დიანას რადიო ჰოლდინგ ფორტუნას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა თათა სადრაძემ და თანამშრომლებმა უმასპინძლეს, რომლებმაც დღის ბოლოს სიმბოლურად საჩუქრები გადასცეს. კაი მომეწონა, კაი მუსიკა იყო. ძა მომეწონა, ძა საჩუქრები ყველაფერიც. დიდი მადლობა. შეგახსენებთ, რომ 21 მარტი დაუნის სინდრომის მქონე პირთა საერთაშორისო დღეა. საქართველოში კი ეს დღე სხვადასხვა ღონისძიებებით აღინიშნა, რომლის მიზანიც სინდრომის მქონე ადამიანთა ღირსების, უფლებების დაცვა და კეთილდღეობის უზრუნველყოფაა.